თამაშობს კიდეც. მე არ მინახია ადამიანი ნინო ბურჯანაძის ჩათვლით, რომელსაც არ ეტიროს ხარეცნებლებით ამ კლიპის ნახვისას. ნინოს რატო ვამბობ? მე და ნინო ერთად ვიყავით, მიფრინავით თვითფრინავიდან ქუთაისიდან და ეხა არ ეწყინება საიდუმლოს თუ გავთქვა, ესე იგი სათვალები ეკეთა მზის. და ჯერ დაიწყო, ნუ კლიპი ჩავრთე, მე უკვე ჩემი ემოციები გაცდილი მქონდა და ეს უბრალოდ ვუყურებდი ნინოს რეაქციას. პირველად ვაჩვენე. და ჯერ დაიწყო იმიტაცია, რომ სურდო აქ. და ნუ სხვირზე ისავს რა ქვია, სხვირსახოცი აიფარა და რაღაც ესეთ ცოტა ის არის და მერე ოღონდ მერე რომ სათვალების ქვემოთ დაუწყო მაკიაჟმა ჩამოღვენთება ესე წვეთ. აზრი აღარ ქონდა ამის უარყოფას ფაქტის მისი ემოციების. და ესეთი ემოცია ქონდათ. მარტო ნინოს კი არა. მეორე უბრალოდ მეორე ჩემი მეგობარი ვანო მერაბიშვილმა, რომელსაც წაიღო ეს კლიპი, დამირეკა 2 საათში და თქვა, რომ 12 ჯერ ვნახე და 12 ჯერ ვიტირო. აღარ შემიძლია. და ეს არის, მაგრამ ეს არ არის აი ეს რომ ადამიანს, ეს არ არის სასუწარკვეთი ცნებლები, ეს არის იმედის, სიხარულის და რაღაც განსაკუთრებული განცდის მქონე ადამიანების ცნებლები. ამ.